მეტი პროფესიონალიზაცია შეიმჩნევა. ეს არ არის შემთხვევითი, რა თქმა უნდა. Და ეს არ არის შემთხვევითი იმის გამო, რომ ძირითადი დამსახურება, მე მგონი, ამაში აქვს იმ პარლამენტს, რომელიც მალე დაიხურება. მეცხრე მოწვევის პარლამენტს. ამაში, რა თქმა უნდა, იმ რეფორმებს მიუძღვის წვლილი, რომლებიც ბოლო 4 წლის განმავლობაში გატარდა. მე შეგვიდან ვადევნებდი ამას ყველაფერს თვალყურს. Და რამდენიმე მიმართულებით ეს იყო უნიკალური პარლამენტი. ეხლა ძალიან ძნელია ამაზე მსჯელობა, რადგან ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, არ ჩაუვლია ამას, მაგრამ აი წლების გადმოსახედიდან თუ პერსპექტივაში შევხედავთ, ეს იქნება უნიკალური პარლამენტი. იმიტომ რომ აი ამ დიდმა ცვლილებებმა პირდაპირ პარლამენტი ჩააყენა პოლიტიკური ცხოვრების შუაგულში. ეს პირდაპირ მიმანიშნებელია ქვეყნის დემოკრატიის განვითარების ხარისხის. აი ნახეთ, ჯერ ერთი ასეთი დინამიური პარლამენტი, მე მგონი მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, ვადევნებ პარლამენტების, ასე ვთქვათ, მიმდევრობას პირველი პარლამენტიდან 30 წელია, ეს ნამდვილად გამორჩეული იყო. მეორე, კანონშემოქმედების თვალსაზრისით, ის რომ პარლამენტმა ძალიან გამართულად შეცვალა პრაქტიკულად კონსტიტუცია და მიიღო უამრავი კანონი. და მესამე კიდევ, არნახულად გაიზარდა კონტროლი აღმასრულებელ ხელისუფლებას. მსგავსი რამ, რომ პრემიერ-მინისტრი, მინისტრები ასეთ სიხშირით მოდიოდნენ პარლამენტში და პარლამენტს კონდეს პირდაპირი წვდომა აღმასრულებელ ხელისუფლებას სამინისტროებზე, უწყებებზე, ეს პირდაპირ ლამის ფიზიკურად შეიმჩნევა პარლამენტში. აი ეს ყველაფერი ზუსტად ნიშნავს იმას, რომ მომდევნო მოწვევის პარლამენტს აქვს სრულიად სხვა დატვირთვა და სრულიად სხვა ამოცანები. თვისებრივად განსხვავებული ამოცანები იმისთვის, რომ გაუმკლავდეს უკვე გამოწვევებს. და ამიტომაც პროფესიონალიზაცია უბრალოდ ჟესტი კი არ არის, არამედ არის აბსოლუტური აუცილებლობა ის, რომ იქ უნდა ყავდეს იურისტები, იქ უნდა ყავდეს ეკონომისტები და იქ უნდა ყავდეს დარგის სპეციალისტები იმისთვის, რომ შიგნიდან გაიგონ რა არის ეს ყველაფერი. აი ახლა შევხედავ თქვა სხვა კონკურენტი პარტიების ჩამონათვალს და მე რატომღაც შინაგანი ეჭვი მღრღნის, რომ ისევ ვიხილავთ პრაქტიკულად იგივე პოლიტიკოსებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ სატელევიზიო გამოსვლებით ამახსოვრებენ თავს მოსახლეობას და მხოლოდ ზედაპირზე შეუძლიათ, ესე ვთქვათ, პოლიტიკურად სიტუაციის გაგება და გათავისება და ნაკლებად სიღრმეებში ჩასვლა.